Ես գեկնեբա պրեզենտացիա իմ գամոցեպտան դակավշիրեմիտ, ռոմելից խեպանաշի արսելոս, դա ես առարիս սակետխի ռասան դակավշիրեմիտաց չյն արգիսավովրիա, չյն կովորդվիս խելա պորմաց վիկերևթե իմիստվիս ռոմ սազուգադուեմիս Dacă pirolic și helic scurbi scurat greba miu aprot, i probleme pe romelic arseo, sam speroși, maciori se tete tip tavari, mi picrop la o problemă uri sa ketri romelic arceba, esaris religiu muțire să vi bis tandakav și rebit, concret uri pacte bis are efecturi gamodzieba. Is incidente bi romelic arceba, levis ganu aloba și condat gili, dat grem di eraris gamodzieboli, mi picrop esaris se tete cu el azem tavari, cu el azem seriozuli problema, romelic hel suțcov sunt dgomari obis kide opru gauare seba, sroța arhdeba progresi, sam tuharu desaris gauare seba, da am putrit, ce mi-a zrit aris acum au seriozuli gamodzieboli, cu e canași. Ai pecturat, da e tete recomandații, ați oret romesat ce nu găți lebi au imeore, ți oretu cavșir de bama, srunda mohte se pecturi gamodzieba religiuri nici de cea de nili dana șaulebe. Bisi se verogorți, scoam teli rigi, recomandații bi romelit se heba, aratana bare discriminații ulimă probis ahmă pras, religiuri muțile să vătăm dacă au și rebit aseti arăti, pacti aris, bacioris, șele bait cu as give, sacutul nagăbă, șele vălbă să-mi dacă au și rebit arsebuli, concretului harvezebi, practica și istoriul nagăbă, vătăm dacă au și rebit arsebuli probleme, biro, disați argadați, da, am și nu bebis, cutunile badais, sabolo, jamși, uar copitat mokvedeps, zogadat, gare moze, uzunul copii unda i-o să se ve, საჯარო სკოლებში რელიგიის თავისუფლების და ტოლერანტული გარემოს ხელშეწყობა და ამ მართულთებითაც არის გარკვეული გამოწვევები ქვეყანაში, ისევე როგორც ის არათანაბარი საგადასახადო რეჟიმი, რომელიც არსებობს ძირითად რელიგიურ მიმდინარეობასთან დაკავშირებით და ასევე, რა თქმა უნდა, პრობლემური არის ზოგადად ის დაფინანსების წესი და კონკრეტული რეკომენდაციები ასევე რელიგიის საქმეთა სააგენტოს მისამართით არის ასევე მომზადებული. Mă asemim de gamă cu medies, mi-am artul lebit arsebuli, am denime recomandația romelic, am sacut trebuit să interesua, dar romelic hasul sau cred că arsebul după mare oba asta, medies roles, robots toleratului care mos șecunis proceși, me didim adloba mi da gada uha do, religia ta sapcios, am recomandație bis mumza de bistuis, da Americii se sătă și sugam tare bisa agentos ta Gairos asociația și bhardat elistis romelsat isini sahalho damtsveli saparas ta tolerantobis centrs tslebis ganmavlobashi uzeve da me mimats gamotkva rom es rekomendatsiebi ikneba ertkvari sakhemzvanelo uakhloesi periodis ganmavlobashi mi ar mida rom rats gagrdzeldes am rekomendatsiebis shesruleba kide utslebit imito rom mogesanebat randomime tslis tsin iqoms gavsi rekomendatsiebi momzadebuli sabtos mier Samtuharu ძალიან დიდი ნაწილი ამ რეკომენდაციების კვლავ შეუსრულებელია და რეალურად კვლავ, ასე ვთქვათ, კვლავ იგივე მდგომარეობაა. Თუმცა მე იმეც გამოთქვა, რომ ჩვენს პრეზენტაციას და ამ რეკომენდაციებს ექნება გამოძახილი, არის მთელი რიგი საკითხები რასთან დაკავშირებითაც, ჩვენ გავაგრძელებთ აუცილებლად მუშაობას და საბოლოო ჯამში ჩვენ ერთიანად შევძლებთ კონკრეტული ცვლილებების განხორციელებას. Და მე მინდა სიტყვა გადავცემ Baton Rama Zapția Urs, Gairos Asociației Zarmatka. Zalendi din nou, Baton Aucea, Uri Situit. Și mă vi par glebi, mă ghi să mă bit, tolerant obis, am calcut să nu vii revis, da. Integrații programului Sahelit, Romisat, Sakartolos Gairos Asociația Horțelep, Samerke și Ertevul Ștate Bisarete și Ursa Garantare Bisagentus, Da, finanțele de ahmare, vedeți, ce nu e aticele a mușau, caha hodam soltan, harsul cer tolerant obis centrs, religia ta s-a pus, da, zalem nișnulovanie, ce nu si sa kmenu barom, sa tkoi na horcile. Albat, pe vratul pro nișnulovanie, ce mi s-a mai smagurat, kada uite, pridă pe prezentații texte, romusat, zalem de interes situații nu vodit, da, munații lovit, kide sam sa mușau procesi, mi dat armata e bigi surot, cink, ide pe vratul promete i gamat o via, malot. Dedi madloba, sitkva minda gadavce, Bekam Indiashvilis, sakhalodamshi darasebuli tolerantobis centris khelmtsvanelis. Dedi madloba, me zalyan mogesalmet pirlo qovlisa da zalyan moklet mogatsvelebt sabtsos sakmianobis shesakheb. Sakhalko damtsotan arsebuli religiata sabtso am etapze moitsavs 32 religiur gaertianebas, is mokmedebs 2005 tsilidan. Rekomendatsiebis es nuskha aris ukve მეორე ამ ტიპის დოკუმენტი 2009 წელს საბჭომ შეიმუშავა სოციალური თეზისები დამოკიდებულების
განსაზღვრა შეძლო სახელმწიფო სადმი სხვადასხვა თქვათ ინსტიტუტებისადმი დემოკრატიული ინსტიტუტებისადმი ღირებულებისადმი სოციალური საქმიანობისადმი და აი ამ სოციალური თეზისების საფუძველზე უკვე 2012 წელს საბჭომ შეიმუშავა პირველი ვრცელი დოკუმენტი, ეს არის პაკეტი, ასე ვთქვათ, რეკომენდაციებისა, რომელზეც უკვე ისაუბრა ბატონმა უჩამ, რომლის დიდი ნაწილი სამწუხაროდ დარჩა შეუსრულებელი და უკვე 2017 წელს წარგიდგენთ ახალ რეკომენდაციებს. რეკომენდაციებზე მუშაობა შეიძლება ითქვას იყო უნიკალური პროცესი, იმიტომ რომ გარდა უშუალოდ საბჭოს წევრებისა, რეკომენდაციების შემუშავებაში მონაწილეობას იღებდა ექსპერტთა ჯგუფი და ასევე სახალხო დამცველის სხვადასხვა სახალხო დამცველის უწყების სხვადასხვა დეპარტამენტის ხელმძღვანელი თუ თანამშრომელი. ეს იყო საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი და უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადაუხადო ექსპერტთა ჯგუფის წარმომადგენლებს, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებით ეხმარებოდნენ საბჭოს ამ რეკომენდაციების შემუშავებაში. შეუწყნარებლობით მოტივირებული ძალადობისა და არაფექტური გამოძიების, ასევე ანტიდესტრუქტიული პოლიტიკის ნაწილში მუშაობდა ჩვენთან ერთად პირველ ეტაპზე გიორგი მშვენიერაძე და თამთა მიქელაძე, მინდა ორივეს უაღრესად დიდი მადლობა გადაუხადო. განათლებისა და კულტურის ნაწილში რეკომენდაციების შემუშავებაში გვეხმარებოდა სოფიო ზვიადაძე და ასევე მედიის ნაწილში ჩვენ ერთად მუშაობდნენ ბატონი თამარ კინწურაშვილი და ბატონი ზვიად ქორიძე. მათ მინდა ყველას უაღრესად დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენი თანადგომისათვის. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებს, თათული თოდუას, ქეთევან შუბაშვილს, ნინო სულამანიძეს და თეიმურას ფორიძეს, რომლებიც ასევე აქტიურ მონაწილეობას იღებდნენ რეკომენდაციების შემუშავების პროცესში. ჩამოვთვლი უბრალოდ კიდევ ერთხელ იმ თემატიკას, რომელსაც ეხება აღნიშნული რეკომენდაციები და შემდეგ უკვე დავუთმობ უშუალოდ საბჭოს წევრებს სიტყვას. ეს არის შეუწყნარებლობით მოტივირებული ძალადობა და არაეფექტური გამოძიება, ანტიდისკრიმინაციული პოლიტიკა, სიძულვილი სცენა, სახელმწიფოს რელიგიური პოლიტიკა, რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს საქმიანობის კონტექსტში, საკულტო ნაგებობების რესტიტუცია, საკულტო ნაგებობების მშენებლობის ნებართვებთან დაკავშირებით შექმნილი ბარიერები, სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული ქონების რელიგიური გაერთიანებისთვის გადაცემის საკითხი, საგადასახადო უთანასწორობა, განათლება, კულტურისა და მედიის საკითხები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, რელიგიათა საბჭოს ყველა წევრს, ექსპერტებს, ყველას, ვინც ამ დოკუმენტთან დაკავშირებით მუშაობდა. ახლა კი მინდა ამ დოკუმენტის შემუშავებაზე მუშაობდა. ახლა კი მინდა გადავწე სიტყვა ქალბატონ მარიამ ღავთაძეს, ტოლერანტობის ცენტრის თანამშრომელს, რომელიც მიმოიხილავს პრობლემატიკას და მასთან ერთად მიმოიხილავენ უშუალოდ რეკომენდაციებს, რაღაც ნაწილს, მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ნაწილს რეკომენდაციების, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელი დოკუმენტია და ძალიან დიდ დროს წაიღებს მთლიანი გაცნობა ამ დოკუმენტისა. ანალიტიკური ჯგუფის წევრები, სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა საბჭო არის ერთგვარი თვითმართველი ფორუმია, რომელიც თვითონ იღებს გადაწყვეტილებებს და ყოველწლიურად ის ირჩევს ხუთკაციანი შემადგენლობით ანალიტიკურ ჯგუფს, რომელიც მუშაობს სხვადასხვა პრობლემებზე, განცხადებების პროექტებზე და ასე შემდეგ. ანალიტიკური ჯგუფის წევრები არიან ბატონი ტარიელ ნაკაიძე მუსლიმი თემიდან, ბატონი ბორის ჭარაია, რომელიც გახლავთ ხუცესი ადვენტისტური ეკლესიისა, ბატონი გიორგი ცხომელიძე, რომელიც გახლავთ კათოლიკე ეკლესიის წარმომადგენელი, ბატონი ლელა ხონელიძე, რომელიც წარმოადგენს სახალებსეული წმენის ეკლესიას 50-იანელებს და ასევე ეპისკოპოსი რუსთან ცხომელი გოცირიძე, ბოძიში უკაცრავად რუსთან გოცირიძე, რომელიც ევანგელურ ბაპტისტურ ეკლესიას წარმოადგენს საბჭოში. დიდი მადლობა თხოვთ. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ რელიგიათა საბჭოს რეკომენდაციებს. მე გავაკეთებ პრობლემის წარდგენას და ჩემთან ერთად უშუალოდ რელიგიათა საბჭოს წევრები ისაუბრებენ, გაგაცნობენ რეკომენდაციებს. პირველი ნაწილი ეხება შეუწყნარებლობით მოტივირებულ ძალადობას და არაეფექტურ გამოძიებას.
მოგეხსენება ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომლის წინაშეც რელიგიური გაერთიანებების დიდი ნაწილი დგას, ეს არის ძალადობა რელიგიური ნიშნით, რომლებზეც სამწუხაროდ სახელმწიფო ეფექტურ რეაგირებას არ ახდენს. Ძალიან ხშირად გამოძიება არ სრულდება კონკრეტული შედეგი, ჭიანურდება და დანაშაულებს არ ენიჭება სწორი კვალიფიკაცია. Ძირითადად დანაშაულები გამოიხატება დევნაში, რელიგიური წესის აღსრულებისათვის, ხელის შეშლაში, ფიზიკურ ძალადობაში, მუქარაში თუ სხვა. Am მიმართულებით რეკომენდაციებს ჩემთან ერთად წარმოადგენს ბატონი ტარიელ ნაგაიძე. ბატონი ბორის ჭარაია, მეშვიდე დღეს ქრისტიან ადვენტისტთა ეკლესიის წარმომადგენელი. მოგესალმებით, გთავაზობთ შემდეგ რეკომენდაციებს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. საქართველოს მთავარმა პროკურატურამ გამოვლენილი რელიგიური ძალადობისა და შეუწყნარებლობის საქმეებზე უზრუნველყოს დროული, სრულყოფილი, დამოუკიდებელი და ეფექტიანი გამოძიება, რაც გულისხმობს დამნაშავე პირების გამოვლენასა და დასჯას. რელიგიური შეუწყნარებლობით ჩადენილ დანაშაულებზე უზრუნველყოს გამოძიების სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისი მუხლებით წარმართვა, მათ შორის სიძულვილის მოტივის იდენტიფიცირება გამოძიების მიმდინარეობის ეტაპზე. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ უზრუნველყოს პოლიციის დროული და ეფექტიანი რეაგირება რელიგიური შეუწყნარებლობით ჩადენილ სამართალდარღვევებზე და ამ პროცესში იმოქმედოს რელიგიური ნეიტრალიტეტის, დისკრიმინაციის დაუშვებლობისა და ადამიანის უფლებების განუხრელი დაცვის მოთხოვნებით. რეკომენდაციები საერთო სასამართლოებს. რელიგიური შეუწყნარებლობის მოტივით ჩადენილი დანაშაულების საქმეების განხილვისას, სასჯელის დანიშნვისას, საერთო სასამართლოებმა გამოიყენონ სისხლის სამართლის კოდექსის 53-ე მუხლის მესამე პრიმა ნაწილი, რომლის მიხედვითაც შეუწყნარებლობის, მათ შორის რელიგიური მოტივი დანაშაულის დამამძიმებელ გარემოებად ჩაითვლება. გმადლობთ. დიდი მადლობა. რეკომენდაციების შემდეგი ნაწილი შეეხება ანტიდისკრიმინაციულ პოლიტიკას. რელიგიათა საბჭომ იმსჯელა სახელმწიფოს ანტიდისკრიმინაციულ პოლიტიკაზე. საბჭო დადებითად აფასებს 2014 წელს დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კანონის მიღებას, რომელიც მაინც მიღებულ იქნა არაერთი წინააღმდეგობის მიუხედავად. Თუმცა არაერთი ცვლილება საჭიროებს კანონი იმისათვის, რომ უფრო ეფექტურად მოხდეს ამ კანონის აღსრულება და სახალხო დამცველს ჰქონდა შესაძლებლობა უფრო ეფექტურად დაიცვას დისკრიმინაციის მსხვერპლები. Რეკომენდაციას წარმოგიდგენთ ეპისკოპოსი რუსთან გოცირიძე. დიდი მადლობა. ჩვენი რეკომენდაციების ადრესატი ამ შემთხვევაში არის საქართველოს პარლამენტი. Antidiskriminaciuli mekanizmebis gadzlierebisa da diskriminatsiastan brzolis samartlebulivrivi datsvis efekturi sashualebebis uzrunvelqopis miznit ganakhortsielos sakanmamdeblo mtsvlilebebi diskriminatsiis qvela formis aghmopkhuris shesakheb sakartvelos kanonsa da sva relevantum sakanondeblo aktebshi sakhalkho damtsvelis mier tsarmodgenil sakanondeblo tsinadadebebisa da rekomendatsiebis shesabamisat. შემდეგი ნაწილი შეეხება სიძულვილის ენის პრობლემას, რომელიც სამწუხაროდ საკმაოდ მწვავე დგას საქართველოში და სიძულვილის ენას მიმართავენ არამხოლოდ ზოგადად მოქალაქეები, საჯარო მოხელეებიც სამწუხაროდ და ხშირად მაღალი თანამდებობის პირებიც. Ძალიან ხშირად სიძულვილის ენის ტირაჟირება ხდება მედიის საშუალებით და ამგვარი ენის გამოყენება ხელს უწყობს ძალადობის წახალისებას, შეუწყნარებლობის წახალისებას და არსებული ნეგატიური სტერეოტიპების გაღრმავებას ქვეყანაში. რეკომენდაციას წარმოგვიდგენს ქალბატონი ლელა ხონერძე. მოგესალმებით. Სხვადასხვა უწყებებმა, მთავრობამ, პარლამენტმა, ადგილობრივმა თვითმმართველობებმა, პოლიტიკურმა პარტიებმა უზრუნველყონ სიძულვილის ენის გამოვლენისა და მასზე ეფექტური რეაგირების მექანიზმების დანერგვა. შემდეგი რეკომენდაციების საკმაოდ ვრცელი ნაწილი და ჩვენ შედარებით შემოკლებულ ვერსიას წარმოვადგენთ ახლა, შეეხება სახელმწიფოს რელიგიურ პოლიტიკას,
religii sacitta sahamțipo sagentos contextului, magazenebat religii sacitta sahamțipo sagento, premier-ministru sacum de barebaș, oriatas tot hmet al șeikmna. Religia ta sapcam ca muhata ucma opile baimestan dacă au șirebit rom, sahamțipos argaulia consultația religii urgaertiane bebis parto spectrutan, ar opila în procesi chartului religia ta sapcio, dar sam sakit hebzema mușave, are sam taurobo organizație bitus cu actore. Bundovani aris am institutis saqiroeba, misi mandati da mnishvneloba, ramat sazogadoebashi araerti criticuli azri tsarmoshva. Recomandatsiebs gagvatsnobs Batoni Tarilna gaits. Ჩვენი რეკომენდაცია ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობამ რელიგიის თავისუფლებასთან დაკავშირებულ საკითხებზე ინსტიტუციური და საკანონმდებლო ცვლილების განხორციელების პროცესში უზრუნველყოს სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა საბჭოსა და ამ საკითხებზე მომუშავე სხვა აქტორების მონაწილეობა. მეორე, გადაიხედოს მთავრობის 2014 წლის 19 თებერვლის ნომერ 177-ე დადგენილებით საგენტოსთვის გადაცემული უფლებამოსილებები, მათ შორის დაზუსტეს სააგენტოს მანდატი და გახდეს უფრო მკაფიო მოექცეს რელიგიის თავისუფლებისა და სეკულარიზმის დაცვის ჩარჩოებში, რათა არ მოხდეს მისი უფლებამოსილებების დუბლირება სხვა ადმინისტრაციულ ორგანოებთან და ბუნდოვანმა კომპეტენციამ არ შექმნას თვითნებური მოქმედების რისკები. Isev სახელმწიფოს პოლიტიკასთან და სააგენტოსთან დაკავშირებით 2014 წლიდან სახელმწიფომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაფინანსება აღმოუჩინოს დამატებით 4 რელიგიურ გაერთიანებას, რაც შეიძლება დადებითად შეფასდეს, რადგან წლების განმავლობაში მხოლოდ ერთი რელიგიური გაერთიანება, დომინანტური რელიგიური ჯგუფი, ფინანსდებოდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. Tumca am შემთხვევაში ჩერჩევის კრიტერიუმები არ ყოფილა სამართლიანი. Gaugebari არის ამ დაფინანსების, რომელსაც ოფიციალურად ქვია საბჭოთა პერიოდში მიყენებული ზიანის თვის კომპენსაცია. Ფორმა რა ფორმითაც სახელმწიფო ამ თანხას გადასცემს რელიგიურ გაერთიანებებს. Ეს წარმოშობს კონტროლის რისკებს, სახელმწიფო უწესებს უდგენს რელიგიურ გაერთიანებებს, თუ რა მიზნობრიობით უნდა დახარჯონ თანხები, რაც რა თქმა უნდა სცილდება კომპენსაციის ბუნებას. Მოქმედი წესი არ არის გამჭვირვალე და მრავალ კითხვის ნიშანს აჩენს. შესაბამისად, რელიგიათა საბჭოს აქვს რეკომენდაციები ამ მიმართულებით. საქართველოს მთავრობას. პირველი, რელიგიური ორგანიზაციებისათვის ზიანის ანაზღაურების წესსა და პრაქტიკაში მოხდეს რელიგიური ორგანიზაციების ავტონომიაში ჩარევის რისკების პრევენცია და სახელმწიფოს მიერ გადაცემული თანხების ხარჯვის მიზნობრიობასა და ანგარიშ ვალდებულებების კონტროლის ხელშეკრულებით განსაზღვრული მექანიზმების გაუქმება. მეორე, მთავრობამ არსებითად უნდა გადახედოს საქართველოს მთავრობის 2014 წლის 27 იანვარის 117-ე დადგენილებას საქართველოში რელიგიური გაერთიანებებისათვის საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის დროს მიყენებული ზიანის ნაწილობრივ ანაზღაურებასთან დაკავშირებული ზოგიერთი ღონისძიებების განხორციელების წესის დამტკიცების შესახებ და შესაბამისობაში მოიყვანოს სეკულარიზმის პრინციპებთან. მესამე, ზიანის ანაზღაურების პროცესის სამართლიანი წარმართვისათვის მთავრობამ უნდა დაიანგარიშოს თავდაპირველად მიყენებული ზიანის ოდენობა, სამართლიანად განსაზღვროს მისი საბაზრო ღირებულება და დაადგინოს გადახდის განჭვრეტადი წესი. ცხადია, კომპენსაციის მოდელში ზიანის ანაზღაურებამდე სახელმწიფომ თავდაპირველად უნდა გადაწყვიტოს საბჭოთა პერიოდში რელიგიური გაერთიანებებისათვის ჩამორთმეული რელიგიური საკულტო ნაგებობების დაბრუნების საკითხი. Შემდეგი პრობლემა, რომელიც ასევე სააგენტო საქმიანობას უკავშირდება, ეს არის ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ მოხეში მდებარე კლუბის სტატუსით რიცხულ შენობასთან დაკავშირებით შექმნილი კომისია, რომელიც სააგენტოს მიერ შეიქმნა 2014 წელს, მოგეხსენებათ 2014 წელს სოფელ მოხეში საკმაოდ დაძაბული ვითარება იყო, მოხდა დაპირისპირება, რა დროსაც ფიზიკურად გაუსწორდნენ მუსლიმ მოქალაქეებს და 14 მუსლიმი პირი იყო დაკავებული. ერთი ის პრობლემა, რომ გამოძიება მიმართულებით არ წარმართულა ფაქტობრივად და არანაირი შედეგი არ დამდგარა, სახელმწიფომ აირჩია გზა, რომ შეექმნა კომისია, რომელიც არ დაკომპლექტებულა გამჭვირვალედ,
ar chartulan comisiei sakmianobashi is muslimi pirebi romlebits ushualot sopels tarmoadgenen aseve religiis sakitsa sakhamtsipo saagentom uari ganuchada sakartvelos sakhalkho damtsvels komisiis monatsileobashi sakmianobashi damqvirvebli statusit chartvashi da im expertebs da arasamtavrobo organizatsieebs romlebits sargeblobden adgelobrevi muslimi mosakhleobis mdobit Orțuliani arsebobis manzilze, comisiam da, da, stura, is ecui romigi sheik, prin procesis gacianu rebis miznit, mas arana iriședegistuis armii uhtsevia, da, sul ramdeni medristin, gahtat snobili comisii sabolo, gadat spateleba, romlis tanahmat, egrec odebuli sada oșenoba, opili mecheti. Unda gadaeces, amoirichos adgelobrivi municipalitatis balansidan, gadaecema kulturis da dzeptadatsvis saministros, mienicheba dzegli statusi, mohteba misi konservatsia, kholo muslimi temistvis mohteba alternativuli partis shetavazeba salotsavat. Ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო თავის კომპეტენციას ცილდება და ერევა რელიგიის თავისუფლების საკითხებში, რაც შემდგომ პრობლემების განხილვის და რეკომენდაციებშიც გამოჩნდება. Რეკომენდაციას წარმოგვიდგენს ბატონი ტარიელი. საქართველოს მთავრობას დროულად შეიმუშაოს სოფელ მოხეში სადავოდ გამხდარი ისტორიული რელიგიური საკულტო ნაგებობის ნამდვილი მესაკუთრისათვის გადაცემის სამართლებრივი მექანიზმები, რომელიც სასამართლოს მხრიდან ეფექტურ კონტროლს დაექვემდებარება და მინიმუმამდე იქნება დაყვანილი პოლიტიკური კომპრომისების შესაძლებლობა. Unda aghinishnos aseve religiis sakitsvta sakhamtsipo saagentos mier shemushavebuli politikuri dokumentebi da mat mier gaketebuli sajaro ganzkhadebebis shinaarsi რომელშიც ხშირად ჩანს მაგალითად სტრატეგიის დოკუმენტი, სახელმწიფო რელიგიური პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც გამოაქვეყნა პროექტი, რომელიც გამოაქვეყნა ორი წლის წინ სააგენტომ, რელიგიურ გაერთიანებებს განიხილავდა იერარქიულად და არა თანასწორად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რელიგიურ გაერთიანებებთან საუბრობს უსაფრთხოების კონტექსტში და არა რელიგიის თავისუფლების, ადამიანის უფლებების და თანასწორუფლებიანობის დაცვის კონტექსტში. Ამრიგად საქართველოს მთავრობას ეს რეკომენდაციაც რელიგიურ გაერთიანებებთან დაკავშირებული პრაქტიკა უნდა მიმართოს რელიგიური ორგანიზაციების თანასწორობის, კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებების განუხრელი დაცვისაკენ და თავი შეიკავოს რელიგიური ორგანიზაციების იერარქიზაციისა და უსაფრთხოების არგუმენტებით ცალკეული რელიგიური ჯგუფების მარგინალიზაციის მცდელობისაგან. დიდი მადლობა. Გადავდივართ შემდეგ ნაწილზე, რომელიც არანაკლებ მტკივნეულ საკითხს შეეხება რელიგიური გაერთიანებების ნაწილისთვის, ეს არის საკულტო ნაგებობების რესტიტუციის პრობლემა. Მოგეხსენებათ, საბჭოთა პერიოდში რელიგიურ გაერთიანებებს ჩამოერთვათ ქონება და გაერთიანებების დიდმა ნაწილმა ვერ შეძლო დამოუკიდებლობის აღდგენის მერე დაებრუნებია საკუთარი ქონება. Ყველაზე მწვავედ ეს პრობლემა დღეს დგას სომეხთა სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის წინაშე, რომლისთვისაც განსაკუთრებით აქტუალური არის ექვსი ტაძრის დაბრუნება, ხუთი მათგანი მდებარეობს თბილისში, ერთი ახალციხეში. Კათოლიკე ეკლესიის ხუთი ტაძარი, რომლებიც ამჟამად მისაკუთრებული აქვს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, მუსლიმი თემი ითხოვს 20-მდე მეჩეთის დაბრუნებას, სხვადასხვა რეგიონში მდებარეს და მოხის მეჩეთიც ერთ-ერთი მათგანია. იუდაური თემის წინაშეც არის სინაგოგების დაბრუნების საკითხი და ევანგელურ-ლუთერული ეკლესია. სამწუხაროდ, გარდა იმისა, რომ რესტიტუციისთვის სახელმწიფოს არანაირი ნაბიჯები არ გადაუდგამს, ეს ნაგებობები, მათი დიდი ნაწილი, რომლებიც წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობას, საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობას, ზიანდება და სახელმწიფო არც ამათ მოვლა-პატრონობას უთმობს განსაკუთრებულ ყურადღებას. ბატონი გიორგი ცხომელიძე, კათოლიკე ეკლესიის წარმომადგენელი, წარმოგვიდგენს რეკომენდაციას. Მოგესალმებით. Რეკომენდაცია საქართველოს მთავრობას. Აუცილებელია, რომ უმოკლეს ვადაში მოხდეს სადავო ძეგლების და საბჭოთა პერიოდში კომუნისტური ხელისუფლების მიერ ჩამორთმეული საკულტო ნაგებობების აღმოსვლა. Უნდა მომზადდეს მათი მოვლა-პატრონობის და რესტავრაციის გეგმა. Სახალხო დამცველის, სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა საბჭოს, აკადემიური სფეროს, ექსპერტებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით უნდა შეიქმნას სამთავრობო კომისია, რომელიც შეიმუშავებს
რესტიტუციის პროცესის მკაფიო გეგმას. Slava Georgi, გადავდივარ შემდეგ ნაწილზე, რომელიც შეეხება საკულტო ნაგებობების მშენებლობის ნებართვებთან დაკავშირებულ ბარიერებს. Მოგეხსენებათ, რელიგიურ გაერთიანებებს საკუთრებასთან დაკავშირებით არაერთი მიმართულებით აქვს პრობლემები, უკვე ვისაუბრეთ რესტიტუციასთან დაკავშირებით, მაგრამ მათ ასევე წინააღმდეგობები ხდებათ ახალი საკულტო ნაგებობების მშენებლობისას. Მშენებლობის ნებართვაზე საქართველოში ზოგადად რელიგიურ საკულტო ნაგებობების მშენებლობასთან დაკავშირებით კანონმდებლობა არ ითვალისწინებს ცალკე რეგულაციებს, საკმაოდ ლიბერალურია კანონმდებლობა მიმართულებით და იგი ექცევა ზოგადი მშენებლობის რეგულაციებში. Თუმცა რელიგიური გაერთიანებები, რელიგიური უმცირესობები ხშირად აწყდებიან პრობლემებს. Ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, რომლებიც პასუხისმგებლები არიან მშენებლობის ნებართვის გაცემაზე, ხშირად აჭიანურებენ პროცესს, ან საერთოდ უარს აცხადებენ მშენებლობის ნებართვის გაცემაზე და უნდა ითქვას, რომ საქმეებიდან, რომლებიც ჩვენ შევისწავლეთ, ადგილობრივი მუნიციპალიტეტების უარს წინ ხშირ შემთხვევაში უძღოდა ადგილობრივი მართლმადიდებელი მრევლისა და სასულიერო პირების პროტესტი, რასაც შედეგად მოყვა მუნიციპალიტეტების უარყოფითი პასუხი რელიგიური გაერთიანებების მიმართ. Ასევე პრობლემური არის რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს როლი ამ პროცესში. Რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო, რომელიც გასცემს რეკომენდაციებს და რომელიც, რა თქმა უნდა, არ არის სავალდებულო, ყველა მუნიციპალიტეტს საკულტო ნაგებობების მშენებლობასთან დაკავშირებით აწვდის რეკომენდაციას. Ადგილობრივი მუნიციპალიტეტები ამ რეკომენდაციას მაინც სავალდებულო ძალის მქონედ მიიჩნევენ და რამაც არაერთ შემთხვევაში გამოიწვია ასეთი რეკომენდაციის არსებობა ამ პროცესის გაჭიანურება. Იყო დადებითი რეკომენდაციაც მაგალითად გაცემული ქალაქ რუსთავში კათოლიკე ეკლესიის მშენებლობის შემთხვევაში, თუმცა ეს რეკომენდაცია ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტმა არ გაითვალისწინა. Ადგილობრივი ხელისუფლების საქმიანობაში ცენტრალური ხელისუფლების ამ ფორმით ჩარევა, რა თქმა უნდა, საკითხის პოლიტიზების რისკებს შეიცავს და, როგორც მოგეხსენებათ, უფრო აბრკოლებს საკითხის სამართლიან გადაჭრას. Ამ საკითხზე რეკომენდაციებს კვლავ ბატონი ტარიელმა გაიწვია წარმოგვიდგენს. Ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებმა და საქართველოს მთავრობამ ვარი უნდა თქვან რელიგიური საკულტო ნაგებობების მშენებლობასთან დაკავშირებულ დისკრიმინაციულ და არასეკულარულ პრაქტიკას. მეორე, რელიგიურ უმცირესობათა გაერთიანებებისათვის მშენებლობის ნებართვის გაცემის პროცესში უნდა იმოქმედონ საქართველოს კონსტიტუციისა და კანონმდებლობის სრული დაცვით. მესამე, რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს მანდატიდან უნდა გავიდეს რელიგიურ საკულტო დანიშნულების ნაგებობების მშენებლობისათვის ადგილმდებარეობის განსაზღვრისა და ამასთან დაკავშირებული სხვა კომპეტენციები. უნდა მოხდეს საკულტო ნაგებობების მშენებლობასთან დაკავშირებული საკითხების დეპოლიტიზაცია და უნდა დაუბრუნდეს სეკულარულ უფლებრივ ჩარჩოში. მე მინდა არ შეიძლება, რომ რა თქმა უნდა რეკომენდაციებში, როდესაც რეკომენდაციებზე მუშაობა დასრულდა, ამ პუბლიკაციაში ვერ მოხვდა ეს საკითხი, მაგრამ ყველაზე ცხელი საკითხი დღეს, სულ რამდენიმე დღის წინ მიღებული გადაწყვეტილება არ შეიძლება, რომ არ აღინიშნოს დღეს ამ ფორმატში. ეს არის უკვე მუსლიმებს, როდესაც განუცხადა ბათუმის მერიამ უარი მშენებლობის ნებართვის გაცემაზე. მოგეხსენებათ, უკვე წლებია მუსლიმები ბათუმში ითხოვენ მეჩეთის მშენებლობის შესაძლებლობა მიეცეთ, მაგრამ მათ არაერთი დაბრკოლება შეხვდათ, ამიტომ მათ საკუთარი სახსრებით გადაწყვიტეს, შეეძინათ მიწა და აეშენებიათ მეჩეთი, მაგრამ როგორც კათოლიკე ეკლესიის შემთხვევაში შეხვდა კათოლიკე ეკლესიას წინააღმდეგობები ქალაქ რუსთავში და სხვა რელიგიურ გაერთიანებებს სხვადასხვა რეგიონში, როგორც მოსალოდნელი იყო, სახელმწიფომ ამ შემთხვევაშიც გააგრძელა დისკრიმინაციული მიდგომა და მუსლიმთემს უარი განუცხადა მშენებლობის ნებართვის გაცემაზე. რაც შეეხება ჩვენი რეკომენდაციებისგან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ალბათ ეს ფაქტი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი სრულად აღქმისათვის, თუნდაც ამ რეკომენდაციებისა და საჭიროებისა, რომელიც უნდა იქნას, ვფიქრობ, გათვალისწინებული მთავრობის მიერ. ის, რომ ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საკითხი, ეს არ არის რამდენიმე უახლოესი, ვთქვათ, სურვილი, ეს არის დაახლოებით 20-25 წლის მოთხოვნა, რომელსაც ბათუმელი მუსლიმები, განსაკუთრებით ქალაქში მცხოვრები მუსლიმები ვითხოვთ,
uamravi shemotavaze ba iqo uamravi svadas sakhis damokidebulebebi iqo amastan dakavshirebit aramitsis gadmotsebastan dakavshirebit ara sva ghonisdebebtan dakavshirebit samtsukharo iqo da mevfikrob amnatsilshits religiyes sakita sakhmtsipo saagentos roli negativuri roli natlat chans romelis 2014 cels saagentos mier shetsoma sheqvanili ikna adgilobrivi Muslimi liderii de matșuri, săhenți, poți măsne de căușire bine sunt tîțco. Se să ciroeba, 600 de bili, 600 de bili, rezidenții bine, 600 de vite, da, martați mohda, da, gânghorțiile, eschmete bărbu, mi-ți practiculat, mi-au credut că ceni, amșem tuași, activuri, xmama cali sau brisarom, es, verșețuli, da, obrazul timot, xonile bărbu, mi-ți sâț, cuțașii, romi, mi-ți practiculat, gânghorțiule, cuțașii lotșvit. Oriatas, texmete cels, șeicna, tîțco organizebule. Organizația s-a inițiativă jgupi, meciet și nebulobisa, romel mați, practiculat, tormetia ta se helmoțuit, gana ahla este tema, oriata se exmeți septembrie și șevidzinet, miți snacveti, samiat și quadratuli, metri sau de nobitita, davidzlet, samatle privat, mușoba, tur, rata migveze, sabolo, mizdam de oriata. Cunoașteți zvâtele de la Chevitan, sămșenele bolu proiecte, romelici, romtați movit covet, meciți, sămșenele bolu nebartuș gătcema, sămșenele bolu sătuș nebartuș gătcema, sămțușarot, ramdeni medrisin, mivirat, zâlian, oldizire boli, absoluturat, dausa butebeli, pasuchi, patumis meriscan, dar mă pikru pe saris, zâlian seriosul ipacti, imisaro, tot, am șeptuași, vizunot cu elamertat. Rata muvahir hot, batum shim, chorebi, muslime bis, am shim trashi uplebis, that's one. Is pactirun, tu dați mohis, tu gadawan, ce man orive pact, restituții sagitan de caușirebul, sagitan, xirat sa agento, apelireps, imastan de caușirebul, sunt titkos, muslimeps, gadaces, asolvot sa ati mecheti, oameni absolut, ara story, ara nai simart, ara șeve sabem, aseti. Arts este realul, băs arts anul modgeș, dar dacă așa mohis mecheti, ma țoris, sosuși adamit, amas se guvne bine colme, mi-am dat gîtcat rom. Zâlian beuri mecheti, cobuleci arts beuri istoriul mecheti, cobuleci arts, xuti istoriul mecheti, iar omul zgadmat se băstând de căușit. Săhemți postobelu băși arts este nida. Pacti uratat da, samartle brivatat săhemți postobelu băși, auzilebulat. Aris da sabur nebi mecheti, bine, și să mă mișcă. Iți dăm o câte bule, băs agentul sirat, moxeșii gana xorțiela. Absolut, da, am o vardinilia muslimi mreulisada, și să mă mișcă temis interesabilă. Jocatat să cartolos interesabilă, mă picrob. Pe mine da moclet, tu ai slo da davasulu, ce mi tu ai tăr comentarii, am astăzi dacă aușire bit, patrușie, samartle brivi zola, rătcam unde gzeleba. Magnum Samartha Zolastan, South Libele, Politicuri Zola, Imasandaka Shirevitro, Adglobri, Titmatulu, Practiculat, Veri, Gadat Scotilevit, Solensunda, Migos, Tu Esarik Neba, Tomodo, Chueni, Chartuloba, Chueni, Damshev Koshis, Democratul Zola, Samartha Libriwata, Democratul Zola, Amtemustan, Matebaș. Din Moldova. Moldova. Შემდეგი საკითხი ასევე საკუთრებას და რელიგიურ გაერთიანებების ქონებას უკავშირდება და ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს საქართველოს კანონმდებლობაში არსებულ დისკრიმინაციულ ჩანაწერთან. Მოგეხსენებათ 2011 წელს რელიგიურ გაერთიანებებს მიეცათ შესაძლებლობა დარეგისტრირებულიყვნენ მათი სურვილის შემთხვევაში საჯარო სამართლის იურიდიულ პირებად. Da, ეს რეგისტრაციის ეს ფორმა რელიგიურ გაერთიანებებს არ განიხილავს კლასიკურ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებად, მათზე ავრცელდება შესაბამისი კანონმდებლობა და ისინი არსებითად რჩებიან კერძო სამართლის იურიდიული პირებისთვის დადგენილი რეგულაციების სივრცეში, თუმცა მიუხედავად ამისა, ბოლო რამდენიმე წელია სახელმწიფო ქონების შესახებ კანონში არსებული ჩანაწერის ინტერპრეტაცია მოხდა იმგვარად, რომ უშუალოდ შეეხო რელიგიურ ამ სტატუსით რეგისტრირებულ რელიგიურ გაერთიანებებს. Კერძოდ, სახელმწიფო ქონების შესახებ კანონის ორ მუხლში არის ჩანაწერი, რომ სახელმწიფოსგან ქონების შეძენა, როგორც პირდაპირი წესით, ასევე უსასყიდლოდ მიღება, შეუძლიათ მხოლოდ კერძო სამართლის იურიდიულ პირებს და როგორც საჯარო სამართლის იურიდიული პირი გამონაკლისად განხილული არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. Რაც უთანასწორო მდგომარეობაში აყენებს სხვა რელიგიურ გაერთიანებებს. Რეკომენდაციას წარმოგვიდგენს ქალბატონი ლელა.
Imisatis rom aghmoiphras diskriminatsiuli midgomas da sajero samatlis juridiuri piri statusis mkhone religiurma gaertianebebma isargeblon imave uplebit rats aqs საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალურ მართლმადიდებელ ეკლესიას საქართველოს პარლამენტმა უნდა განახორციელოს შესაბამისი ცვლილებები სახელმწიფო ქონების შესახებ საქართველოს კანონში. Მადლობა. Შემდეგი საკანონმდებლო უთანასწორობა უკავშირდება საგადასახადო რეჟიმს, რადგან სახალხო დამცველი არაერთი წელია საუბრობს. Საქართველოს საგადასახადო კოდექსი გარკვეული გადასახადების ნაწილში, კერძოდ ეს შეეხება დამატებული ღირებულებით გადასახადს, მოგების გადასახადს და ქონების გადასახადს, მათ შორის მიწის გადასახადს, გამონაკლის აწესებს ათავისუფლებს გადასახადისგან მხოლოდ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქოს და იგივე სახის შეღავათები არ ვრცელდება სხვა რელიგიურ გაერთიანებებზე. Ამიტომ რელიგიათა საბჭოს მიაჩნია, რომ საკანონმდებლობაში ეს უთანასწორობა უნდა აღმოიფხვრას და მათაც მიეცათ ყველა რელიგიურ გაერთიანებას თანასწორად მიეცათ საგადასახადო შეღავათებით სარგებლობის უფლება და კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რასაც არაერთხელ მსმენია არასწორი ინტერპრეტაცია, მცდელობა შეცდომაში შეყვანის საზოგადოების, თითქოს რელიგიური გაერთიანებები ითხოვენ საპატრიარქოსთვის ამ პრივილეგიის წართმევას, ეს არ არის სწორი, რელიგიური გაერთიანებები ითხოვენ მათაც მიეცათ შესაძლებლობა ისარგებლონ იგივე შეღავათებით. Რეკომენდაციას წარმოგვიდგენს ბატონი გიორგი ცხომელიძე. საქართველოს პარლამენტმა უნდა შეიტანოს შესაბამისი ცვლილებები საქართველოს საგადასახადო კანონმდებლობაში, რაც უზრუნველყოფს ყველა რელიგიური გაერთიანებებისადმი თანასწორი საგადასახადო სამართლებრივი რეჟიმის ჩამოყალიბებას საქართველოს კონსტიტუციის მე-14 მუხლი დადგენილი პრინციპების შესაბამისად. დიდი მადლობა. გადავდივართ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც შეეხება განათლებას და რელიგიას. მოგეხსენებათ, საქართველოს კანონმდებლობით გარანტიები არის შექმნილი რელიგიის თავისუფლების და სკოლარომ იყოს ნეიტრალური და სეკულარული, თუმცა პრაქტიკაში სამწუხაროდ რელიგიური არადომინანტურ ჯგუფებს მიკუთვნებული რელიგიური გაერთიანებების ბავშვები და მათი მშობლები აწყდებიან დისკრიმინაციულ დამოკიდებულებას, არ ხდება კანონის მოთხოვნების აღსრულება. Საკლასო ოთახებში გამოფენილი არის რელიგიური სიმბოლოები, ხშირად ბავშვები იძულებულნი ხდებიან მონაღწილეობა მიიღონ სხვადასხვა რელიგიურ მართმადიდებლურ რიტუალებში და დაესწრონ სხვადასხვა ღონისძიებებს. სამწუხაროდ განცხადებების რაოდენობა მიმართულებით არის დაბალი, რასაც თავისი გამართლება აქვს, რადგან მოსწავლეებში და მშობლებში არ არის დაცულობის განცდა და მათ არ აქვთ იმედი, რომ ასეთ საკითხზე ლაპარაკის და განცხადების შემთხვევაში მათი შვილები უფრო მეტად დისკრიმინირებულნი არ გახდებიან. რეკომენდაციებს წარმოგვიდგენს ეპისკოპოსი რუსლან გოცერიძე. Ამ რეკომენდაციების ადრესატი გახლავთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და რეკომენდაციების პაკეტის პირველი ნაწილი, რა თქმა უნდა, ეხება ამ შემთხვევაში სკოლებს. Საჯარო სკოლებში რელიგიური ნეიტრალობის დაცვა და ანტიდისკრიმინაციული გარემოს უზრუნველყოფა უნდა გახდეს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტი. უნდა მოხდეს ნეიტრალურობის დარღვევისა და დისკრიმინაციის ფაქტების აღიარება და მასზე რეაგირება. განათლების და მეცნიერების სამინისტრომ უნდა შეიმუშაოს რელიგიის თავისუფლების დარღვევის ფაქტების პრევენციის, პროაქტიული კონტროლის და ნეიტრალურობის დაცვის მონიტორინგის ეფექტური მექანიზმები. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ გაითვალისწინოს დისკრიმინაციის პრევენციის, აღმოფხვრის, პროაქტიური რეაგირების საერთაშორისო გამოცდილება, ასევე ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ აპრობირებული მეთოდები, მაგალითად ისეთი, როგორიც არის წყაროს ანონიმურობის დაცვა. აუცილებელია მასწავლებლის ინტერკულტურული და ინტერკონფესიური განათლების, კომპეტენციების და მულტიკულტურული მგრძნობელობის ამაღლება. სკოლის დირექტორთა და მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდებში მოხდეს კანდიდატების ინტერკულტურული განათლების ცოდნისა და მულტიკულტურული გარემოში სკოლის მართვის ცოდნის შემოწმება.
შემდეგი პრობლემა, ისევ განათლების სფეროში წარმოადგენს სასწავლო კალენდრის შედგენისას სახელმწიფო სასწავლო დაწესებულებები არ ითვალისწინებენ რელიგიური ზოგიერთი რელიგიური გაერთიანების საჭიროებებს, არ არის გათვალისწინებული მათი დღესასწაულები და ხშირად ისე დღეს ინიშნება მაგალითად გამოცდები, როდესაც ამა თუ იმ რელიგიური გაერთიანების წარმომადგენელს არ შეუძლია მონაწილეობა მიიღოს პროცესში. ამ პრობლემის წინაშე მაგალითისთვის ვეტყვით განან მეშვიდე დღის ქრისტიან ადვენტისტები, რომლებიც შაბათ დღეს არაერთხელ დანიშნულა გამოცდები და შექმნიათ პრობლემები მოსწავლეებს. Am შემთხვევაში რეკომენდაციების ადრესატები ადრესატი გახლავთ ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებისა და უმაღლესი სასწავლებლები. Ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებებმა და უმაღლესმა სასწავლებლებმა სასკოლო და საუნივერსიტეტო კალენდრის შედგენისას უნდა გაითვალისწინონ მოსწავლეებისა და სტუდენტების რელიგიური ინტერესები. Problemuri ასევე სასკოლო სახელმძღვანელოების შინაარსი, რომლებიც სათანადოდ ვერ ასახავს ქვეყანაში არსებულ ეთნიკურ და რელიგიურ მრავალფეროვნებას, არ არის თავისუფალი სტერეოტიპული ტენდენციებისგან, ჩანს დომინანტური კულტურის და რელიგიის უპირატესობის წარმოჩენის სურვილი სახელმძღვანელოებში და თავად რელიგიური უმცირესობების ან სხვადასხვა ეთნოსების როლი ნაკლებად არის წარმოჩენილი, მათი დადებითი წვლილი საქართველოში ნაკლებად არის წარმოჩენილი სახელმძღვანელოებში. Რეკომენდაციის ადრესატი არის განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო. სახელმძღვანელო სტანდარტების შემუშავებისას უნდა მოხდეს თანასწორობის პრინციპზე, ტოლერანტობის კულტურის განვითარებაზე ორიენტირება. Ამიტომ სტანდარტებში ერთ-ერთი კრიტერიუმი უნდა იყოს სახელმძღვანელოში რელიგიურად დაბალანსებული, არატენდენციული პოზიტიური შინაარსები. Შემდეგი რეკომენდაციები მიემართება საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებს, სადაც სწავლობენ როგორც სხვადასხვა ეთნიკური რელიგიური ჯგუფის წარმომადგენლები, ასევე უცხოელი სტუდენტები და ისინი ხშირად განიცდიან დისკრიმინაციას, აწყდებიან გულგრილ დამოკიდებულებას, როგორც თანაკურსელების მხრიდან, ასევე ადმინისტრაციის და აკადემიური პერსონალის მხრიდან. უმაღლესმა სასწავლებლებმა სტუდენტების ფართო ჯგუფს უნდა შესთავაზონ სალექციო კურსი, საგანმანათლებლო პროექტები, რომლებიც ხელს შეუწყობს სტუდენტებში ზოგად საკაცობრიო ღირებულებების, ჰუმანიზმის, დემოკრატიის პრინციპების გაცნობას და გათავისებას. Სასურველია უმაღლესი სასწავლებლების პროფესორ-მასწავლებლებმა გაიარონ ტრენინგი ინტერკულტურული სასწავლო გეგმის შედგენისა და მისი იმპლემენტაციის საკითხებზე. Შემდეგი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც იმსჯელა რელიგიათა საბჭომ, შეეხება კულტურას, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს, რელიგიური გაერთიანებების ძეგლებს. Პრობლემად რჩება ამ ნაგებობების რესტავრაცია და დაცვა, რომლებიც წარმოადგენენ საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობას. სახელმწიფოს მიერ ამ მიმართულებით გამოყოფილი თანხა არ არის საკმარისი და პრიორიტეტული საწუხაროდ სახელმწიფო ბიუჯეტში და სახელმწიფოს საქმიანობაში არ არის რელიგიური უმცირესობების საკულტო ნაგებობების რესტავრაცია, მათი დაცვა და კონსერვაცია. Რეკომენდაციას წარმოგვიდგენს ბატონი ბორის ჭარბი. Რეკომენდაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს. Ბიუჯეტში გათვალისწინებულ იქნას და გამოიყოს დამატებითი თანხა რელიგიურ უმცირესობათა საკულტო ნაგებობების შესანარჩუნებლად, განსაკუთრებით იმ ძეგლებისთვის, რომლებიც სასწრაფოდ მოითხოვს გამაგრებით სამუშაოებს. Როგორც უკვე აღნიშნეთ, რელიგიური გაერთიანებების ნაწილი ვერ ახერხებს თავისი საკუთრების საკულტო ნაგებობების დაბრუნებას და სამწუხაროდ ხშირია შემთხვევები, როდესაც ამ ძეგლების იერსახის ექსტერიერი იქნება თუ ინტერიერი შეცვლა სავარაუდოდ მიზანმიმართულად ხდება, ან სახელმწიფოს მხრიდან არეთმობა სათანადო ყურადღება მათ მოვლა პატრონობას და იშლება ის კვალი, რომელიც მის ისტორიულ მესაკუთრესთან კავშირს ადასტურებს ამა თუ იმ საკულტო ნაგებობის. Რეკომენდაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს. ძეგლის რეაბილიტაციის ან გამაგრებითი სამუშაოების დაგეგმვა
მოხდეს გამჭვირვალედ. Პროცესში ჩართული უნდა იყოს დარგის ექსპერტები. Ძეგლთა დაცვისა და შენარჩუნების დროს არ უნდა შეიცვალოს ძეგლის პირველადი იერსახე. Უპირატესობა მიენიჭოს ძეგლის კონსერვაციის მეთოდს. Სამინისტრომ და ადგილობრივმა თვითმართველობამ იმუშაოს პროაქტიურად, გაუწიოს მონიტორინგი და მოახდინოს ძეგლის ინტერიერისა და ექსტერიერის თვითნებური შეცვლის პრევენცია. Გარდა ამისა, არსებობს საკულტო ნაგებობები, რომლებიც თავიანთი მნიშვნელობით, თავიანთი სიძველით წარმოადგენენ კულტურულ მემკვიდრეობას, მაგრამ ასეთი სტატუსი სახელმწიფოს მხრიდან ჯერჯერობით არ აქვთ მინიჭებული და რაც ახერხებს ძეგლის მოვლა პატრონობას და ზრდის საფრთხეს, რომ უფრო მეტად დაზიანდება ეს ძეგლები. Რეკომენდაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს, ადგილობრივ თვითმართველობებს და მუნიციპალიტეტებს. Მოხდეს ასეთი ნაგებობების სრულყოფილი აღწერა და მათთვის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭება. საბჭოს რეკომენდაციების შემდეგი ნაწილი შეეხება მედიას. Მაუწყებლის შესახებ კანონი ითვალისწინებს საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში საზოგადოებრივი ინტერესებისა და მოთხოვნილებების წარმოდგენის მიზნით სპეციალური საბჭოების არსებობას, რომლებიც უფლებამოსილნი არიან საზოგადოების უშუალო მონაწილეობით შეიმუშაონ რეკომენდაციები. Სამწუხაროდ ასეთი საბჭოები დღესდღეობით არ არსებობს და არ ფუნქციონირებს. Ქალბატონი ლელა წარმოგვიდგენს რეკომენდაციებს. Პირველი რეკომენდაცია საზოგადოებრივ მაუწყებელს. Შეასრულოს მაუწყებელთა კანონის 31 მუხლის მოთხოვნა. Შექმნა საზოგადოებრივი საბჭოები, სადაც უზრუნველყოფილი იქნება სხვადასხვა რელიგიური კონფესიებისა და ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლობითობა. Ასევე კანონი მაუწყებლის შესახებ განსაზღვრავს, რომ საზოგადოებაში არსებული ეთნიკური, კულტურული, ენობრივი, რელიგიური თუ სხვადასხვა სახის მრავალფეროვნება უნდა იყოს წარმოდგენილი. Ასევე სათანადო პროპორციით უნდა განათავსოს უმცირესობების ენებზე, უმცირესობების შესახებ და უმცირესობების მიერ მომზადებული პროგრამები. კანონის წინამდებარე მოთხოვნები მხოლოდ ნაწილობრივ სრულდება. Am mhrib gvaqs sazogadoebrivi mauzqebeltan ori rekomendatsia. Pirveli aris sainformatsio gadatsemebis garda sazogadoebma mauzqebelma unda moamzodos sva formatis shemetsnebiti gadatsemebi, romlebits integrirebashe uzqobs khels da amaghlebs sazogadoebris tsnobierebas religiuri mravalferonebis tvalsazrisit. Am mhrib nishnelovania shemetsnebiti khasiatis dokumenturi filmebis momzadeban da meore rekomendatsia. Არხმა უნდა უზრუნველყოს საჯარო მედია სივრცე სხვადასხვა რელიგიური გაერთიანებების წარმომადგენლებებისთვის, რათა მათ, როგორც საზოგადოების სრულფასოვან წარმომადგენლებს, საზოგადოებაში მიმდინარე მოვლენებზე საკუთარი მოსაზრებების გამოხატვის შესაძლებლობა მიეცეთ. Მოგახსენებათ, საინფორმაციო პროგრამებში და ეს პრობლემა და რეკომენდაცია შეეხება არამხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელს, არამედ ზოგადად მედია ორგანიზაციებს. Საინფორმაციო პროგრამებში არ ხდება მრავალფეროვნების ასახვა და მხოლოდ რელიგიური გაერთიანებები, უმცირესობები ხდებიან საინფორმაციო პროგრამების ინტერესში, თუ კი შეეხება განსაკუთრებულ დიდ დღესასწაულებს და ყველაზე უფრო ხშირად თუ კი არის კონფლიქტური ვითარება. Რეკომენდაცია მედია ორგანიზაციებს. Იმისათვის, რომ საზოგადოებაში დაიძლიოს განსხვავებული ჯგუფების მიმართ შეუწყნარებლობის პრობლემა, ამ ჯგუფის წარმომადგენლებს მედიამ აზრი უნდა კითხოს არამხოლოდ ნეგატიური მოვლენების, არამედ მიმდინარე საზოგადოებრივი პოლიტიკური თუ სოციალური საკითხების გაშუქების დროსაც, რათა უზრუნველყოფილი იყოს ინკლუზიური გაშუქება. Თვითრეგულირების ეფექტიანი მექანიზმის შექმნის ვალდებულების მიუხედავად, ხშირად გარკვეული მაუწყებლები არაჯერ უნდა იყენებენ მათ დისკრეციულ უფლებას,
Tamuk i deblat gani hilon, maut abotak cevis codexi, sapozul de discriminație standak aușirebuli sakmebi, schoda spomedie sașuale bebi, ara irtuarovnat gan martaven da interesebuli irist snebas, tak anam deblobis aras ori interpretacit, uar samboben aras amtaurobo organizacii, tu schoda schoetnic ori da religiuri cupebis arma madgenelta, saci urebis gan hiloaz. Comunicațiis erunul comisias da media organizacieps. Comunicațiebis erunulma comisiam reagireba muahtinos iset chemtkhoebze, rodesats dainteresebul pireb sazogadoebrivi interesis mkhone sakitkhebis tvit regulirebis formatchi gasatchurebis upleba ertmevat. Da, bolor ocan recomandatia da problema romulsas tsarmovadgent. Mogexsenebat rasismis da sheutsqnareblobis tsinaagmdeg Evropis komissiis angarishit, mekhute tsiklis angarishi, romelis 2016 tsels gamokveqnda, ertert tavar problema dasakhelebulia media sashvalebebis da politikosebis mier sidzulvilis enis gamoqeneba, rats sazogadoebashi sheutsqnareblobas utsqobs khels. Recomandația media organizațiilor de politicul partiers. Ertis mhriv. Politicul ma partier ma unda șei mușaun declarația țina sarcevnu compania și sidzululis enis miugheblobebis șesahe. Meori mhriv. Media sașualebeb ma profesiuli etici standardebis dațuit unda gașuho sidzululis enis gamulinebebi. Media sașualebeb ma uari unda tkua sidzululis enis gașukebaze im șemtkhovaši. Tu misiți aro, ara sa geropire biarian, holo, sa geropire bișem tuași, sa zogadoibas unda ucionon parto contexti, da sa etrebis problemuroba. Madlot. Didi madloba, minda utra religia ta sapcios, განსაკუთრებული მადლობა ანალიტიკურ ჯგუფს, რომელმაც წარმოადგინა დღეს თქვენს წინაშე რეკომენდაციები. Რეკომენდაციების პროცესი ამით არ დასრულებულა და რელიგიათა საბჭო გეგმავს კონკრეტულ ადრესატებს ცალ-ცალკე წარუდგინოს და გააცნოს რეკომენდაციები და იმუშაოს მათი დაძლევის გზებზე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. Მე დავამატებდი მხოლოდ იმას, რომ მოგეხსენებათ Europis Sabchos Charcho Konventsiis Komissia da amavdrovulat rasizmisa da sheutsareblobis tsinaamdeg Evropuli Komissia qovel 4 tselitsatshi angarish tsarmovadgens sakartveloshi umtsiresobebis uprebebtan dakavshirebit da aseve shesabamis rekomendatsiebsats sakartvelos khelisuflebis mimart da unda itkvas rom Europis Sabchos rasizmisa da sheutsnareblobis tsinaamdeg Evropuli Komissiis ECRIS shualeduri shephasebis ert-erti mtavari sapudzveli 2-dan 1 sapudzveli ikneba khelisuflebisa da sakhalkho damtsoltan arsebuli religiata Sabchos tanamshromlobis gaumjobeseba da amavdrovulat pirdapir avalebs rekomendatsias utsavs uprostorit kats rekomendatsias utsavs khelisuflebas რომ გაითვალისწინოს საბჭოს მიერ შემუშავებული რეკომენდაციები და შესაბამისად შეაფასებს საქართველოში უმცირესობების მდგომარეობას ეს სტრუქტურა. ამდენად კიდევ უფრო დიდ და დამატებით მნიშვნელობას იძენს ამ თვალსაზრისით საბჭოს რეკომენდაციები და მე გამოთქვამ სურვილს, რომ ხელისუფლებას ექნება ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა და ამ რეკომენდაციების გაგების, გააზრებისა და შესრულების სურვილი. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წარმოდგენისთვის. Და აქ სწორად იყო დასმული აქცენტები. ახლა კიდევ უფრო მნიშვნელოვან ეტაპზე გადავდივართ. ერთი არის მომზადება რეკომენდაციების და შემდეგ ამ რეკომენდაციების განხორციელება. Სწორედ ამ მიზნით ჩვენ დავიწყებთ უახლოეს ხანებში უკვე შეხვედრებს შესაბამის უწყებებთან იმისათვის, რომ მათ გავაცნოთ აღნიშნული რეკომენდაცია პირველ რიგში და ასევე მოვისმინოთ მათგან კონკრეტული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როდის და როგორ მოახერხებენ ამ რეკომენდაციების შესრულებას. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ საქმეშიც აქტიურად გავაგრძელებთ მუშაობას და ჩვენ რაღაც შედეგი გვექნება. Თუ გვაქვს ჩვენ კითხვები რამდენიმე, ალბათ. დიახ, ალბათ რამდენიმე კითხვას მივიღებ და შემდეგ დავასრულებ. Როგორც თქვენ ახსენეთ, რამდენიმე წლის წინ იყო უკვე მსგავსი რეკომენდაციები შემუშავებული და აინტერესებს
იმათგან თუ მიიღეს ხედველობაში თავრობამ თუ სხვა ინსტიტუტებმა, უკვე თუ მოხდა ამ რეკომენდაციების განხორციელება და ახლანდელ კრებულში თუ არის რაღაც სიახლეები, რომლებიც ძველში არ ყოფილა. Კიდევ მეორე კითხვა იყო, მაშინ ერთად დასვით და ერთად უპასუხოთ. Ხო, არ არის კითხვა? Მოგესალმებით, დათოფარულავა ჟურნალ-ლიბერალი. წეგანს დაისვა შეკითხვა, რომ მრავალი საკითხი, რომელიც ამ რეკომენდაციებში ნახეთ, უკვე ხვდებოდა წინა წლის რეკომენდაციებში, მე მაინტერესებს, თქვენ თუ ხედავთ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკურ ნებას, რომ თუნდაც ეტაპობრივად ეს რეკომენდაციები შეასრულოს, რადგან ჩვენ მოვისმინეთ დავშოთ ადამიანის უფლებათა კომიტეტის ახალი თავმჯდომარისგან, რომ როდესაც ვეკითხებით რელიგიური უმცირესობის პრობლემებზე, ის პირველი რასაც ამბობს არის, რომ საქართველო არის ისტორიულად ტოლერანტული ერი, ხოლო მთავრობის დონეზე ნახეთ, რომ პრემიერმა ერთხელ დააყენა დისკრიმინაციის საკითხი მთავრობის დღის წესრიგში და მაშინაც ლაპარაკა იმაზე, რომ უმრავლესობას ქართულ მამაკაცებს არ უშვებენ კლუბებში. თქვენ თუ ხედავთ იმას, რომ ახალ ხელისუფლებას, თუნდაც პარლამენტს ახალ შემოადგენელს აქვს ნება იმისა, რომ ეს რეკომენდაციები შეასრულოს? მადლობა. თუ არის კიდევ, თუ არა და მაშინ უპასუხებთ. რაც შეეხება რეკომენდაციებზე, ალბათ ბექას ისაუბრებს დეტალურად. მაგრამ მე დასწრეში მისამნებაში წავნიშნე, რომ სამწუხაროდ მთელი რიგი რეკომენდაციები მეორდება ფაქტიურად, თუმცა ასევე პრობლემად მიმაჩნია ისიც, რომ ახალი რეკომენდაციები დაემატა, რაც წარმოშვა კონკრეტულად იმ გადაწყვეტილებებმა, რომელიც ხელისუფლების მიერ გადაიდგა. ეს უკავშირდება ძირითადად რელიგიის საქმეთა სახელმწიფო სააგენტოს მუშაობას და იმ ხარვეზებს, რომელიც ამ ორგანოს მუშაობაში იყო დაფიქსირებული. თუმცა ასევე თავიდანვე აღნიშნე, რომ განსაკუთრებით, როდესაც იყო კონკრეტული ინციდენტები და ამ ინციდენტებზე არ მოხდა რეაგირება, ეს არის ჩვენთვის ყველაზე სამწუხარო. და იმედი მაქვს, რომ ახალი შემადგენლობა პარლამენტის, ისევე როგორც მთავრობა, უფრო სერიოზულად აღიქვამს იმ რეკომენდაციებს, რომელზეც სამწუხარო წლების განმავლობაში ჩვენი გადმოსახედიდან არ იყო კონკრეტული შედეგი. ჩვენ მიმეორებთ წლების განმავლობაში, მათ შორის საპარლამენტო ანგარიში, დაახლოებით ერთ და იმავე რეკომენდაციებს ამ მიმართულებით და მე რაიმე ხელშესახებ ცვლილებებს სამწუხაროდ ვერ ხედავ. მადლობა შეკითხვებისთვის. მოგახსენებთ წინა რეკომენდაციების შესრულების თაობაზე. უნდა ითქვას, რომ წინა რეკომენდაციებში ძირითად წარმოდგენილია ერთგვარი ჩარჩო, ასე ვთქვათ, პრობლემებისა. უფრო ზოგადი სახით არის წარმოდგენილი რეკომენდაციები და განსხვავება წინა რეკომენდაციებსა და 2017 წლის რეკომენდაციებს შორის უმთავრესად არის სწორედ ის, რომ ამ რეკომენდაციებში, მიმდინარე რეკომენდაციებში უფრო დეტალიზებული და ჩაღრმავებული კონტექსტია, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ჩაღრმავებული სამუშაოს შედეგად არის წარმოდგენილი პრობლემები და შესაბამისი კონკრეტული რეკომენდაციები. დამატებულია, როგორც ბატონო მოუჩამ თქვა უკვე, სააგენტოს ნაწილი, ანტიდისკრიმინაციული პოლიტიკის ნაწილი, რამდენადაც შესაბამისი კანონი არსებობს უკვე. ასევე დამატებულია ცალკე გამოყოფილია უფრო სწორედ საკუთრების საკითხები, თუმცა მთლიანობაში შეიძლება ითქვას, ის პრობლემები, რომელიც არსებობდა 2012 წელს, 2012 წელს ზაფხულში იყო წარდგენილი ეს რეკომენდაციები, დარჩა უცვლელი და კიდევ უფრო დამძიმდა იმ მიმართულებით, რომ უსწავლობით მოტივირებული ძალადობის შემთხვევა ერთიორად იმატა, რასაც ხელისუფლება ფაქტობრივად არანაირ პასუხს არ ცემს. შესაბამისად, თუ კი თქვა წინა რეკომენდაციებში იყო მხოლოდ ერთი ფრაზით ნახსენები ამ პრობლემის შესახებ, რამდენიც მეტნაკლებად ახერხებდა რეაგირებას მაშინ ხელისუფლება, ახლა ეს საკითხი უფრო ცლად არის წარმოდგენილი. მაგრამ იმის შესახებ შემიძლია ვთქვა, რა შეიცვალა. ეს არის, შეიძლება ასე ითქვას, უფრო არა პოზიტიური ნიშნით, არამედ ნეგატიური ნიშნით შესრულებული რეკომენდაციები. გულისხმობ იმას, რომ საბჭოს წინააღმდეგობის შედეგად და ასევე იმ რეკომენდაციების საფუძველზეც, როგორც ჩანს, არ იქნა მიღებული იმგვარი კანონმდებლობა საქართველოში, რომელიც იერარქიზაციას და სორტირებას ახდენს რელიგიური გაერთიანებისა, თუმცა ამის სურვილი მუდმივად
ჩნდება და ბუდმივად მეორდება, ასევე შეჩერებული იქნა რამდენჯერმე სიძულვილის ენის რეგულაციის მიმართულებით ხელისუფლების მხრიდან გადადგმული ნაბიჯები, მოგესალმებით რომ 2013 წელს საპარლამენტო განხილვაც კი მოეწყო ერთ-ერთი ამგვარი კანონპროექტისა, თუმცა საბჭოს აქტიური წინააღმდეგობის შედეგად სახალხო დამცველის საბჭოს და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიური წინააღმდეგობის შედეგად ამ ტიპის კანონი არ იქნა მიღებული და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საბჭოს დამსახურება და სამწუხაროდ ვერ მოხერხდა საბჭოს ხედვის და საბჭოს პოზიციის გათვალისწინება სააგენტოს შექმნასთან დაკავშირებით და ასევე რელიგიური გაერთიანებების დაფინანსების საკითხის მიმართულებით, რამდენადაც დაფინანსების საკითხი სრულებით სხვაგვარად ხედავს საბჭო არადისკრიმინაციულ კონტექსტში, ისე არა რომ თქვა რაღაცა ნაწილი შეიძლება იყოს დაფინანსებული, ხოლო მეორე ნაწილი იგნორირებული, ან ისე რომ თქვა რაღაცა ნაწილი იყოს აღიარებული საბჭოთა რეპრესიების სხვა, ხოლო მეორე ნაწილი სრულებით დაუსაბუთებლად იგნორირებული და ასე შემდეგ. აი ეს არის ძირითადად რასაც ამ წლების განმავლობაში ჩვენ მივახდეთ, ანუ შევაჩერეთ რაღაცა ინიციატივები, რომელიც მოდიოდა სხვადასხვა მხრიდან, თუმცა მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ მაინც არ უნდა შევანელოთ ჩვენი აქტიურობა და მიზანმიმართულად თანმიმდევრულად უნდა ვიმუშაოთ სახელმწიფო უწყებებთან რეკომენდაციების შესრულების მიმართულებით და სწორედ ეს პროცესი არის რეკომენდაციების შემდგომი პროცესი და ჩვენ დავიწყეთ აქტიურ შეხვედრებს სახელმწიფო უწყებებთან. მადლობთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. მადლობთ. წარმატებებს გესურვებთ. რაც შეეხება რეკომენდაციებზე, ალბათ ბექას ისაუბრებს დეტალურად. მაგრამ მე დასწრეში მისამნე